უზუპო არის ხმის ახალგაზრდა არტისტების გუნდი. დიდხნიანი ოცნება იყო ჩემი, რომ შევექმნა სივრცე, სადაც ადამიანები შეძლებდნენ თავიანთი კრეატივის გამომჟავნებას და ამას გააკეთებდნენ გარემოში, რომელიც ყველაზე კარგად არის მორგებული მათთვის. მე ვარ გიო ჭარელი და ჩემს გუნდთან ერთად ვმუშაობ ხმაზე. ჩვენი გუნდი მუშაობს ლოკაციის ხმის ჩაწერაზე და ასევე პოსტპროდაქშენზე ვიზუალური მედიისთვის. ვქმნით კრეატიულ საუნდ დიზაინსაც, რომელიც გულისხმობს ხმოვან პერფორმანსებს, ინსტალაციებს, კოლაბორაციებს სხვადასხვა მედიუმებთან, მაგალითად მხატვრობა, სკულპტურა. გვაქვს იდეები, რომ შევქმნათ თეატრალური ან ვიდეოთერაპიული გამოცდილებები ხმით და ასე შემდეგ. უზუპო ფარავს ხმის პოსტპროდუქციის ყველა მიმართულებას. მათ შორის ჩვენთვის ყველაზე საყვარელი მიმართულებაა ხმაურები, ეგრეთ წოდებული ფოლი. ეს არის ნამდვილი ზარა. ნამდვილი კატონა. ხმის ან მუსიკის შექმნა ვიზუალისთვის არის საკმაოდ საინტერესო და ძალიან შრომატევადი პროცესი. ხმის დიზაინის ყველა მიმართულება, რომელზეც ჩვენი არტისტები მუშაობენ, მიმართულია იმისკენ, რომ მოვყვეთ ამბები. ფილმი, სარეკლამო რგოლი, სერიალი, ანიმაცია ან ნებისმიერი ისტორია, რომელიც ვიზუალით უნდა მოვყვეთ, საჭიროებს სწორად შერჩეულ და გამძაფრებულ ხმას და მუსიკას. რათა მაყურებელმა სურათი აღიქვას ხარისხიანად და ასევე მიიღოს ის ემოციები, რაც რეჟისორმა და ჩვენ ხმის არტისტებმა ჩავიფიქრეთ. ხმა უხილავია, მაგრამ ის მართავს ადამიანთა ყურადღების არანაკლებ 70%-ს. ხმა ამბობს, სად ვიყუროთ და რა ვიგრძნოთ. ჩვენთვის ხმა არ არის უბრალოდ რაღაც ტექნიკური ნაწილი, ეს არის თხრობა, რიტმი, პაუზა, სუნთქვა. უზუპოში ჩვენ თითოეულ ხმის შექმნას უდიდეს დროს და ფიქრს ვუთმობთ. მუშაობის პროცესი ყოველთვის არის ექსპერიმენტი, რაც კიდევ უფრო გვიადვილებს ყოველდღიურებას. არც ერთი პროექტი არ გავს ერთმანეთს და ყოველთვის გვიწევს ახლიდან უნიკალური რაღაცების შექმნა. სწავლა, შეცდომების დაშვება, ხელახლა ცდა ეს არის ჩვენი ყოველდღიურობა. უზუპო 2023 წელს შევქმნი. ამ დროის განმავლობაში ბევრი რამ ვისწავლე, საკუთარ თავზეც და ხმაზეც. შავი ხარ. მთავარი შედეგი არ არის მხოლოდ დასრულებული პროექტი ჩვენთვის მნიშვნელოვანია გზა, რომელიც მისი შექმნის დროს გავიარეთ. დღევანდელი დღის შედეგი. დავუგეთ სურფეისები. ყოველი ახალი ამბავი თავიდან იწყება სხვა კითხვებით, სხვა წესებით, სხვა ხმებით. უზუპო არის ადგილი, სადაც ეს ძიება არ ჩერდება. სადაც თითოეული ხმა თავის ადგილს პოულობს.